Шуидесам децовам дел мадресам хедропити дедо церемония свазианис базе зетав децвис министри даэстро. Ирагли Аласаниям симуляцию риставлебис центри спортули дарбази де сасалу кабинета би даэтуалиера. Тав децвис министри вазианис сам хедрополигонзе имитиребул спец операция сац даэстро. Совам дельта пичис даде би сазе имо церемония кверни сахенци по химнита дат утиери думилит дайцо. Вазианис меотхе коети бригади швидас махалцо улма пативи кверни эртиано би сатуис дагу пулджарис кацепс мияго. Сам хедро пичис даде би шемде гахалцо улеп ситуит тавдацуис министрма мимарта. Иракли Аласания ацхадепшом уцхебам чарис кацебиса да мати оджахебиса туис ахал социалур пакетзе мушаоба дайцго. Этапо приватки кверанаши цовамделта раоденоба шемцирдеба да сакартвело мтлианат профессиул армиазе гадава. Сакартвело самхедро шеэрегулуи залебис оджахс кидев 700 цовандели шемата. Ძალიან ამაყივართ ამით, რომ ესეთი კარგი ვაჟკაცები მოდიან ჯარში. Ჩვენ დავიწყეთ სერიოზული ზრუნვა სოციალურ პაკეტზე, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი სამხედრო მოსამსახურების და მათი ოჯახის წევრების სოციალურ დაცვას. Უახლოეს პერიოდში ექნებათ ახალი ჯანმრთელობის პაკეტი და რაც მთავარია, ასევე პრემიერ-მინისტრ ივანიშვილის უშუალო მითითებით, მომავალი წლიდან უკვე გაეზრდება ხელფასი ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს ავღანეთში. Спортული დარბაზი სიმულაციური სწავლების ოთახი და სასწავლო კაბინეტი. Ყველა ეს ადგილი, რომელიც ჯარისკაცებს თეორიული და პრაქტიკული ცოდნის გაღრმავებაში უნდა დაეხმაროს, მინისტრმა დღეს პირადად დაათვალიერა. Ალასანია ჯარისკაცების ოჯახის წევრებსაც გაესაუბრა. Მიხარია, რომ ჩემი მეუღლე დაიცა საქართველოს ერთიანობას და ბედნიერი ვარ, რომ ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცია და საქართველოს მოქმედებას დაიცავს. შვილია ჩემი და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რომ შემოუწეს მსახური. Პირველი ქართული საბრძოლო მანქანა დიდგორი, ტაქტიკური უპილოტო საფრენი აპარატი და პირადი შემადგენლობა. Ეს უკვე იმიტირებული სპეციალური ოპერაციაა, რომელიც ვაზიანში თავდაცვის ახალი მინისტრის თანდასწრებით მოეწყო. 10 წუთიანი ოპერაცია ქართული მხარის გამარჯვებითა და ტყვეთა აყვანით დასრულდა.